ხო გქონიათ ისეთი შემთხვევა, რომ აი მოვიდა, აი გინდათ რომ დაეხმაროთ, დავიწყეთ პროცედურები, მივიღეთ შედეგი, აი პროფესიული განწყობა გვიხარია და მოდის ორ კვირაში და რაღაც ზეზე იყო და უარესობას ხედავ. აი როგორი ცუდი განცდაა, ხო რა, აი ვეჩხუბებით პამ პაციენტს და უკვე ვერც ვერც ვერ ვშვებთ. სამწუხაროდ ეს ესეთი აქსიომა არის, რომ ეს პიგმენტური ლაქა და ეს მზე ნაღვლის ბუშტს აბრალებენ. არა, არაფერ ეს არარეალური, მოდი ნაღვლის ბუშტი და კუჭნაწავის და ეს არ ჩნდება. არ ჩნდება ნაღვლის ბუშტს თავი დავანებოთ. ერთი მითი დავანგრიეთ ეხლა, თორე ნაღვლის ბუშტი გაწუხებს ლაქები, იქ წადი გასტროენტეროლოგს ეჩვენე და რაღაც არ არის. მაშინ უგუნალებდნენ გასტროენტეროლოგები. შესაბამისად ეს არ არის რეალური ინფორმაცია. მზე გენეტიკური წინასწარ რატო ყველას არ უჩნდება. თუმცა მზესთან კორელაციით მაინც რაღაც მცირედი ცვლილებები ნებისმიერი თეთრკანიანის კანზე ფიქსირდება, მაგრამ რაოდენობრივად ფორმით და მასშტაბით, რა თქმა უნდა, სხვაობა დიდია.